Matkmevinet. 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 ვიტყოდი იმას, რომ ამ ქვეყანაში ნეტა გამოსწორებულიყოს ეს მდგომარეობა და ხალხის სიდუხჭირე, რომელიც ასე თვალშისაცემია, სადაც ადამიანები ელემენტარული ყოველდღიური სარჩო საბადებელის მოსაპოვებლად ყველანაირად ესე იგი ცდილობენ როგორმე შიმშილ სიცივეს და მიუსაფრობას გაექცნენ. აი ეს მოგვარებული იყო ჩვენ ქვეყანაში, ამის თქმა მინდოდა მხოლოდ. ლას ვიტყოდი და მე ვიტყოდი, რომ ცოტა დაწყნარდეს სიტუაცია, ხალხმა ამ მოისუნთქო, ძალიან ცუდ დღეში არიან. აი ამას ვიტყოდი, ძალიან გულით მინდა, რომ მთავრობა ცოტა გამოფხიზდეს, აზრი მოვიდეს, რომ ხალხი ძალიან გაჭირვებულები არიან და ცოდოები ვართ ქართველები, ერთი მუჭაერია, რა ვერ მოახერხეს, რომ ეს დაალაგონ სიტუაცია, აი ამდენი წლები არც, რა ვიცი, არც ცხენიათ და ყოველი წუთის წინ ლაპარაკობდით ჩვენ, რომ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს ენას, ქართულ ენას. ამის თქმა მინდა. ვისაუბროთ სუფთა ქართულით, ხო, რა თქმა უნდა? ქართულით, რა თქმა უნდა, პატივისცემთ ჩვენს ენას. და ასე შემდეგ. რა ვიცი. ეს სასიამოვნოა თქვენი ასაკის გოგონასგან ამის მოსმენა. ანუ ახალგაზრდა თაობაში ეს ტენდენცია არ არის ძირითადად, უფრო აი სლენგებით და თანამედროვე ამერიკული ტერმინებით საუბრობენ. ეს ავტოლოგიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ცუდია და რა ვიცი. ამას თუ შევცვლით, მაგრამ როგორ უნდა შევცვლოთ ეს წერვით? ვისაუბროთ სუფთა ქართულით. ვისაუბროთ სუფთა ქართულით. გაძვირდა ყველაფერი და დააიაფონ იკეთესი იქნება. ეგ პრობლემა მაწხე. დასაქმებული ხართ? კი. სად მუშაობთ? მე მუშაობ, ანუ კონსულტანტად მუშაობ მე. ანაზღაურება გაკმაყოფილებთ? არა, ძალიან დაბალი ხელფასია და რა ვიცი, არ მაკმაყოფილებს. ანუ ეს პრობლემა გაქვთ, რომ ანაზღაურება ანაზღაურდეს თქვენი სამსახური შესაბამისად? კი, ეგ პრობლემა მაქვს. ჰონორარის? უკმარის სახით, კი. კიდევ. კიდევ. გიყვარს სამშობლო? კი, ძალიან. გიშტები. და რა საკეთები მისცო, რომ შენი სამშობლო კარგად იყოს? აუ, რა ვიცი, ჯერჯერობით არაფერს მგონი, ისეც რომ ჩემი სამშობლო კარგად იყოს. მაგრამ სურვილი გაქვს? კი, ძალიან ძალიან დიდი. ყველას ურჩევ, რომ იყოს პოზიტივი, ყველასთვის კარგი რა და პოზიტიურად არავისთვის არ ბოღმა და არანაირი შური. საქართველოში სწავლა არის ძალიან ძალიან ძვირი. ისეთი სწავლა როგორც უნდა იყოს და ფასარ შესაბამება, ამიტომ თუ რა უკეთესი იქნება თუ ყველაფერს თავის სტანდარტებთან უფრო ახლოს მივიყვანთ. ეს პრობლემურია ოჯახისთვის, ხო? სწავლის ჰონორარის გადახდა. კი. უჭირს ოჯახს. კი. სტუდენტი ხართ რა, რომელ კურსზე? ა მეორე კურსის სტუდენტი ვარ, სწავლობ იურიდიულზე. აქამდე როგორ შეძლეთ? აქამდე ჩაოლებრად ხან მიმუშავე, ხან დედამ, ხან მამამ და ოედი. ანუ დასაქმებულიც იყავით. კი. თქვენი შრომის ანაზღაურების ჰონორარით იყავით კმაყოფილი? აა კი, იმიტომ რომ 14 წლის ბავშვისთვის ეღა 200 დოლარი ძალიან ბევრია. ხო, რა თქმა უნდა. კი. რას უსურვებთ თქვენს ქვეყანას, თქვენს სამშობლოს? აა ჩემს ქვეყანას უსურვებ იმას, რომ ზუსტად ისეთი იყოს, როგორც ჩემ თაობას უნდა. მათქმევინეთ. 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 მათქმევინეთ.